30 აგვისტო უგზო უკლოდ დაკარგულთა საერთაშორისო დღე. ამ დღესთან დაკავშირებით დაკარგულთა მშობლები და ოჯახის წევრები გორში ხსოვნის მემორიალთან შეიკრიბნენ და კიდევ ერთხელ გაიხსენეს დაკარგულები და გარდაცვლილები. მემორიალი გვირგვინით შეამკეს და სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი გადაიხადეს. 30 აგვისტო არის უგზო უკლოდ დაკარგულთა საერთაშორისო დღე და მთელ მსოფლიოში აღინიშნება შეიარაღებული კონფლიქტების შედეგად უგზო უკლოდ დაკარგულთა ხსოვნის დღეა. Საქართველოში 2010 წლიდან აღინიშნება და მათ შორის გორშიც წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტისა და არასამთავრობო ორგანიზაცია ნაბიჯი მომავლისკენ თაოსნობით. Ბოლო პერიოდი უკვე შემოგვირთა დაკარგულთა ოჯახური კომიტეტიც, ან დაკარგულ პირების ოჯახების წარმომადგენლები არიან, იმიტომ რომ ეს ბევრი ოჯახია და მათ მიერ არჩეული ადამიანები არიან, რომლებიც ასევე ხელმძღვანელობენ ხოლმე ამ ღონისძიებას. წელს ძალიან აი მოკრძალებულად აღნიშნავთ პანდემიასთან დაკავშირებით, სხვა დროს აქ ასობით ადამიანი იკრიბებოდა, მაგრამ ამ რეგულაციების, მკაცრი რეგულაციებიდან გამომდინარე და თანაც ეს ასაკოვანი ადამიანები არიან, დღესდღეობით აღნიშნავთ, ასე გვირგვინის შემკობა იქნება მემორიალის, პარაკლისი გადაიხდება ამ დაკარგული ადამიანების სახელზე და სიმბოლურად ფერადი ბუშტების გაშვება ჩაში. დაკარგულთა ოჯახის წევრების თქმით, პირისპირ შეხვედრის დროს ერთმანეთს დარდს უზიარებენ. მათივე თქმით, ამჯერად ყველაფერი დისტანციურად ხორციელდება, ამიტომ 30 აგვისტოს დაგეგმილი ღონისძიება მათთვის განსაკუთრებულია. ჩვენც ძალიან გვეხარია, რომ ეთქვენ ხოლმე ის პროცესი, როცა შენ გვერდზე გრძნობ, რომ არიან ის ხალხი, არამარტო მე რომ ტკიოდეს ჩემი ტკივილი, არამედ რომ ყველა ითავისებს ეს, რომ ხვდებიან და იციან, რომ ეს არ არის ერთი ადამიანის ტკივილი, ეს არის მთელი საქართველოს ტკივილი და მთელი, ესე რომ ვთქვათ, იმ ხალხის ტკივილი, ვინც რომ ჩვენ გვერდში არიან მთლიანობაში. ჩვენ აქ გამოგვიყეს ადგილი ახლა მთავრობისგან და გავაკეთეთ ეს პატარა გაკეთდა მემორიალი, სადაც სიმბოლურად ამოდივართ ხოლმე ყოველ წელიწადს ვიკრიბებით ამ ადგილზე და ვიხსენებთ იმ დღეს იმ ბიჭებს, ესე რომ ვთქვათ, რომლებიც ISS საქართველოს ერთიანობისთვის და ISS-ი ჩვენ გულებს ისინი ყოველთვის არიან, არასოდეს არ დაგვავიწყდება და ჩვენი სურვილია, რომ კიდე მომავალმა თაობამაც იცოდნენ. ცნობისთვის, ოჯახებს დაკარგულთა მოძიებაში საქართველოში წლებია წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი ეხმარება, ხოლო პარტნიორ არასამთავრობო ორგანიზაცია ნაბიჯი მომავლისაკენ ერთად ღონისძიებებს მართავს.